Ukrainis, Moldovasa da Sakartvelos 11 umaghlesi saganmanatilebul datsesebulebebis initsiativitsa da tempusis proktis organizebit kursdamtavrebul mezarmeta kseli sheikna. Asotsiatsiis mizani universitetebis gare partnerebis, ekspertebis kompaniebsa da mezarmeebs shoris saertashershso samezarmeo kselebis chamoqalibeba. Universitetebis tsarmomadgenlebma 2 dghis ganmavobashi samamavlo urtiertanamshromobis memorandumze imjeles. Ჩვენ საქართველოსში ჩამოვედით იენეტის პროექტზე სამუშაოდ, რომელშიც 14 უნივერსიტეტია ჩართული. ასევე ვმუშაობთ მემორანდუმზე, რომელსაც ხელს მოაწერს ყველა პარტნიორი უნივერსიტეტი, მათ შორის ტექნიკური უნივერსიტეტიც. ასევე იგეგმება ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტთან სამუშაო შეხვედრების გამართვა. სწორედ ეს კურსდამთავრებულთა ასოციაცია, რომლებიც წარმატებულები არიან, იძლევა იმის საშუალებას, რომ მათ თავისი გამოცდილება გაგვიზიარონ უნდა გვითხრან, რომ თქვათ, აი რა უნარები რა კომპეტენტურებები უნდა შევასწავლოთ ჩვენ და რა კურსები უნდა შემოვიღოთ ისეთი, რომ ჩვენი კურსდამთავრებულები იყვნენ კონკურენტუნარიანი ამ ბაზარზე.